სამები გაგვეცანი. ვარ დააკახაძე. დი, რამდენი წლის ხარ? 6. და ბაღშტედი ხარ? კი. როგორ მოგწონს ბაღი? ბევრი ბავშვებია? კი. ზეიმებში თუ იღებ მონაწილეობას, ეგ მითხარი ხა თუმღერი ზეიმებზე. დი, ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე მინდა გამოვიდე ხატვარი. ხატვარი. დედიკოს თუ ეხმარები ხოლმე? კი. რაში? საჭმეს გაკეთებაში. და რომ საჭმეს აკეთებთ ხოლმე ერთად? ბლინებს. ბლინებს. დია ფესტივალში პირველად იღებ მონაწილეობას? კი. და ხوار ნერვიულობ? არა. რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობი არის სიმღერა და ხატვა. ძალიან კარგი. რას მოელი ფესტივალისგან? წარმატებას. დია წარმატებებს გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან მოხვედი. მადლობა თქვენ. Капулис там аро чиперцам дай ай ай бинг мортуликса хубели пупла хали часкал та чеми колка ки миқва кан папами пулис Let's go.